Так იქნება სულ ჭაობი დაჭაობებული გაჩდება ქვეწარმავლები ათასნაირის მოხდება მე შეიძლება ვინმე წამოვიდეს და ან ბოუში ჩავარდება იქნება ვერ მოძებნის ვერავინ ამ მასში დაახლოებით არის 50 ჰექტარს ლაპარაკი ნიშნები ნახე დეგრესიდან მოდის ეს ნიშნები მოყვება 50 ჰექტარზე ლაპარაკი ეგრე 50 ჰექტარ 5 მეტროზე უნდა მოითხაროსო ხოდა ამას ვინ შეავსებს 5 მეტრიანი მოთხილ მიწას 10 და 20 მეტრო იყოს კიდე რაღაცას გააკეთებს ადამიანი ამას ვინ შეავსებს ახანა ატომიღებს და ავტობანი კეთდებოდა და მოსაზვინა ჭირდებათ ავტობანის მოსაზვინა ჭირდებათ იმიტომ მოზვინო და გააკეთონ გზა ერთი უნდა გააკეთონ და 1000 ფუჭდება ახანა მარტო გზა და მიწაზე არა კარიერები არის მაგის 1000-ნაირი კარიერია რიონ პირზეს და ყველგან ეს არის ეკონომიას აკეთებენ ის ჩადებულია კარიერის თანხა და ეს აგერ ახლოში არის და აქედან ხრეში მიწა აღებული აქვს ხრეში მიახვენ ხრეში მიწა გადაიტანეს ხრეში მიახვენ სულ არ უნდა ძებნა ეგ რიონ პირზე და ემაზე გაყვენ კარიერები არის 1000-ნაირი მესაქონლეობა იქ ძროხა ყავს ხარი ყავს ადამიანს ხამე რო დარჩეს აქ ხო საქონელი მოდიან საძებნა რო აქ გლები გამრავლდა კიდე რო რაღაც არ დაგლიჯონ იმის გულს და ეგლა გამოვა ხო შუა ღამე შეიძლება არა აქ ბატარეიკა ხო სინათლე იმ ადამიანს ვინც ამოვა აქ რო ჩავარდეს ხო სიო ვეღარ ნახავ იმ ადამიანს მერე შლამი აქ ჩაეფლობა და ვერც ყვინთავი ვერ ნახავს და ვერც ვერავინ ეს ეკოლოგიური ექსპერტიზას არ ექვემდებარება რადგან შეთანხმება აუცილებლად უნდა მომხდარიყო მოსახლეობასთან და უნდა მომხდარიყო გათვლა იმისა რომ ეკონომიკური თვალსაზრისით თვითონ მოსახლეობა რა არალს მიიღებს აქედან და თუ კი მოხდა მაინდამაინც და გაიყიდა ეს ტერიტორიები და მესაკუთრე მიიღო როგორც ბიზნესმენმა მას პროგრამაში ექნებოდა აუცილებლად მე არ ვიცნობ ამ პროგრამას იცი როგორც მოსახლეობა არ იცნობს ამ პროგრამას და არ უნახავს ეს პროექტი რომლის საფუძველზედაც მან იყიდა ეს არის სიტყვიერი და ამ შეთანხმების დროს აუცილებლად უნდა ყოფილიყო მოცემული რომ არ შეცვლოდა საძოვარს თავისი ფუნქცია რადგან მოსახლეობას და სოფელს მეტი არ გააჩნია. აგროეკოლოგიური გარემოს დაბინძურება, დანგრევა და მწყობრიდან გამოყვანა და სოფლის როგორც ეკომიგრანტებად ქცევა, ეს არის უკვე კლასიკური მაგალითი, რომ ხედავთ ახლა ამ ტერიტორიაზე. ამის დაშვება არაფრით არ შეიძლება. სახელმწიფოს მიერ გაცემული ლიცენზია, ხელშეკრულება ვისთან? ლიცენზია ვისთან? ენერგეტიკის სამინისტროს მიერ გაცემული ლიცენზია. ეკოლოგიური ექსპერტიზა გაქვთ? ეკოლოგიური ექსპერტიზა? იქნება ალბათ. ხოდა ეს ექსპერტიზა გვინდა, იმ ექსპერტიზაში იქნება მუხლი აუცილებლად, ერთ-ერთი მუხლი ადგილობრივ მოსახლეობასთან შეთანხმება. ხოდა ეს მოსახლეობა აგერ არის. რამდენად მოხდა ამ მუხლის გამოყენება? ეკოლოგიური ექსპერტიზა დგება აუცილებლად გარემოს დაცვის კოდექსის საფუძველზე და კოდექსი ითვალისწინებს ამ მუხლს აუცილებლად. ისე ვერ შედგება. და ხოდა გვაჩვენეთ თუ გვაქვს. ჩვენ არ გვაქვს ამ წიგნში სათაოფიში. ალბათ სათაოფიში სამუშები წამებს ხომდა ქონდეთ უკვე. არის სათაოფიში მე ყველაფერი და საჭირო შემთხვევაში წელს მიწერები და მოგწერენ გაცნობები ოფიციალურად ყველაფერს პრობლემა არის. მაგ იქნება გამორიცხული, მაგ ექსპერტია იქ ისია, თვასია, ექსპერტია ხალხი და სოფელი. არაფერი არ მოხდება ახანე 1000 თავრობა რო ჩერიოს, ამის გადამწყვეტია სოფელი. აქ არის სამი სოფელი. დავილაპარაკებთ ჩვენ. თუ ხუთი სოფელი. ვერც ერთი ვერ გადაწყვეტს ამას სოფლის გარეშე. ამას სოფელი არ დაადგენ, არ დაანებებს. პრობლემა გაჩერებულებს არაფერი. ხრება ხუთი სოფელი. ყველაზე ახლობდებარე სოფლები რომლების დაჭაობების საშიშროებაში დგას სოფლის გარეშე დეი ვაგას ეს ლიცენზია და არ შეიძლება აი როგორ სოფელმა არის სოდადა ლიცენზია ესე გასცეს ეკოლოგიური ექსპერტიზის შედგენისათვის ორი მუხლი უკვე დარღვეულია არის ის მოსახლეობა მამის შეჭერილი ერთი და მეორე პროცედურა როგორ ტარდება ამისათვის კიდე არაფერი არ აქვს მომზადებული რასაც და ღიაა ყველაფერი მაო მე შევწირავ აქ
გაჩერებული კი არა ის როარი იქ მიცა ხო იმას უფროსი რომ მოვა თქვენი ჩააყრევიებთ უკან აქ თუ არა ვიღაც დაიმარხებათ მე გეუბნები შენ არა ეს მე არ ვიმ არ უმ მუქარა არ ამა ახალგაზრდა ხალხი ერთხელ დავიბადეთ და ერთხელ ყვდებით მოიყვდეთ ღირსეულად დავიბადეთ ღირსეულად და ღირსეულად ვისხავ მეუბნები არა მე პრეტენზია არ გაჩერებული ვარ всё ეს შესაძრელია ეს გულში ჩაიდებით რომ ეს შესაძრელია უკან მივხედავთ ყველა თქვენ ამბობთ რომ ხალხმა რაპასუხი გაგცა ხალხი ცემს იმ პასუხს რომ აგენ ამ ტერიტორიაზე ბალახობს საქონელი საქონელი ერთის რო დაიხვჩა სახანე თქვენ ტექნიკა ვერ გაყოფათ მაშინ თელესოფერ რო გამოვა ახლა მე მეათე წილი აგერდა თელესოფერ რო გამოვა მერე ვერც გასცემ შეპასუხო ასე ზახნა რო გძემ შეპასუხო შენ აღდე გარმივდივარ ნორმალური პასუხი ეცი ხალხ ნორმალურად ძალგე ლაპარაკები სოფლის წინ აღდე მე ვკითხულობ რა უნდა გავა რა უნდა გაკეთოთ ახლა თქვენ ბრძანდებით უბნის უფროს ხო უბნის უფროს რო ბრძანდებით ამ ტექნიკას მოკიდე ხელი დღეს ვე გეიყვანი ახლა და საკმაოდ საიდან ჩანს რომ კანონდარ ვერ არის არის საკმაოდ არ არის სახელმწიფო ფერი არ ეკნება ახანე არც ის დარც არ სტავრობა და არც ის თუ გინდა შეთანხმება გა სოფლის გარეშე ახარფილი არ გაკეთე მუქარაკი ესა მუქარა ჩვენი საქმე ეს ჩვენ არა მიგაყოლებ რას მიმაყოლებ რას მიმაყოლებ შენ გული საქმის შრომობა მე ჩემ გულის მიგაყოლებ აი ლაშა შენ ხო არ გონია რომ ვიღაცა იქიდან ციდან ჩამოვიდნენ აი მოსახლობას არ არის აბა რას მე მუქრები მიგაყვას მიმაყოლებ რა არა რა ეს თუ გაბედა ხოიდო ამაზენი მე ვარო რა შენ მაშინ ნახარვა ეგი ამაზენი მე ვარო რა შენ ნება იპარავ თაფარ არის ეგი ქურდობა რა ვიშეკი არაფერი არ მოგვაგასა. გავართ აგერდა. ახლა ერთი მომისმინეთ კიდევ ერთ რაღაცას გეტყვით. ბოდიში კი ამ სიტყვაზე, მაგრამ თქვენ აკეთებთ ავტობუსს, ხო? უფროსი ხალხი გელაპარაკებს და ძირს ჩამოხვდება. თქვენ არა მგონია რომ ესე იგი თქვენ ვინმე მოგცეთ ახანე სახნაოსაძოვრის გაფუჭების უფლება. მიდი ჩამოხვდეთ. თქვენ გაქვთ ძირს და ის ხო ახლა? მიმართვა რიონიდან. რიონში არის რამდენიც კიდათ ხრეში და ქვიშა იქიდან. მაგრამ იქიდან უფრო ძვირი გიჩნდებათ. ამისათვის თქვენ ეს ამოთხარეთ და ვიღაცა შეიტანეთ. ფულია გადახდილია მაშინ. იოლია, იოლია. ეს გასარკვევი გეირკვევა ყველაფერი. არა პრობლემაა. აა ნახოთ ხომ გარაჟში. აი ამგელი გამოხდება. არ შეგეკითხებათ არავინ. ტექნიკა შეიყვან ჩვენ თვითონ. რა, კაცო, რა ტექნიკა შეიყვან?